ეთერში რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და გვესტუმრათ თიკა მახალდიანი და მირზა მოდებაძე. მივესალმები ჩვენ სტუმრებს, მოგესალმებით. მოგესალმებით. როგორ ხართ, როგორ განწყობაზე ხართ და ნუ თავისთავად პირველ რიგში დიდი მადლობა ის რომ გვესტუმრეთ. მადლობა თქვენ ყოველთვის გვერდში გვითხართ და ძალიან გვიყვარხართ. გიხარია აქ მოსვლა. ჩვენ ძალიან გვიყვარს ხელოვანი ხალხი თავისთავად. ეხლა ჩვენი უდარდელი ტალღის თავისთავად გათვალისწინებით გვიყვარს, როცა ახალი სიმღერები იქმნება, რომლითაც შემდეგ უკვე გვსტუმრობთ თქვენ, ასე რომ დიდი მადლობა, ბევრი სიახლეებია თქვენსკენ, ხო? როგორც ვიცი, მე დღეს ახალ სიმღერასაც დავაპრემიერებთ, გვექნება ცოცხალი შესრულება. დიახ, ანუ მე და მირზა ერთად კორონისა. მიუხედავად პანდემიისა, ხო, აი ამ თემასაც ჩვენ. კი, ანუ დიდი ხანი ერთად გვიწევს მუშაობა და მე როგორც ვიცი, ერთად ობიექტებს ერთად მუშაობთ, ხო? კი, მაგრამ ნუ ახლა ვეღარ, აღარ არის. საუკეთესო ბენთან მადლობა. ვეღარ, რა თქმა უნდა და ორი წელი. და ძალიან ბევრი პროგრამა, ძალიან დიდი პროგრამა დაგვიწოდა მერ და მირსას და ანუ ფიქრობ რა ჩვენი ხმებიც ხდება ერთმანეთს. ხო, რაღაცა დუეტზეც ხომ არ ფიქრობთ? დუეტი მოგდუეტი. კი, ნუ გვაქვს. არა, არა, ზოგადად. ხო, ვასრულებთ ხოლმე და ზოგადადაც ეგ გადაწყვეტილი. დუეტადაც ვართ და ცალცალკეც. ანუ გადაწყვეტილი თემაც არის, რომ ცალცალკე თავითავად შეიქმნება სიმღერები, ხო. ამ პანდემიის პერიოდში, ანუ სიახლეები შემოქმედებითად თუ გვინდა და ვცდილობთ, რა ვიცი, ეხა პანდემიის პერიოდში ძირითადად, ნუ შემოქმედებითად სახლში ვიწოდით, ისე ვთქვათ. დაერთული პერიოდი მოხდა, ანუ რაღაც საკუთარ სიმღერებს ჩაუჯექი მე პირადად, რამოდენიმე კარგი ალბათ შემთხვევაში ჩემთვის ჯერჯერობით და მალე იმედია მსმენელსაც შეუყვარდება. კი, მირზას აქვს. შეიქმნა თავის. ანუ სოლო სიმღერები, ხო, სტუდიური ვერსია იქნება თუ არა, გვესტუმრები დარწმუნებული ვარ. და მოდით ახლა ვისაუბროთ ახალ სიმღერაზე, თქვენს ერთობლივ სიმღერაზე, რომელსაც დავაპრემიერებთ. ეს ახალი არ არის, უძველესი სიმღერა. აჰა. თქვენებური ვერსია, ხო? ხო, პევზნერის ორერორერო. აჰა. სოც ლეგენდარული და ფრეკვენცია. ხო? ორი. ორერა. და დიახ, ძალიან გვყავს ეს სიმღერა, რაღაც ისეთი არის. რა სხვა შეიძლება ლეგენდარული მუსიკოსები გვიკრავენ. ხო. მოდი აღვნიშნოთ, აბა რა. ხო, ეს ლაივი ჩანაწერია. და თქვი მირზა. ხო, ესენი არიან ჩვენი უფროსი მეგობრები, ესე ვთქვათ, რომლებიც უკვე თაობებს უკრავენ და თაობებს ზრდიან სხვადასხვა შოუს დახმარებით, ნუ ყველასთვის ცნობილი და დიდი პატივი ალბათ, ხო, დიდი ბენიერება, ანდრიაძე ირაკლი მენთეშაშვილი, სალაგიშვილი გიორგი და მასტერანოვი დავითი და ფაჭერ ჩვენ გაგვიმართლა, ხშირად ვამბობთ ხოლმე, რომ ძაა ესე ვთქვათ, იღბლიანები ვართ, იმიტომ რომ ჯეოსტარზე მე და თიკა ხო ერთად ვიყავით. ხო, შოუში 2007-ში მაშინ გვიკრავდა და ზუსტად იგივე ბენდი და კი, ნამდვილად. მაშინ როცა აი ხალხი ესე ვთქვათ, ჩვენც ვოცნებობდით, რომ ესეთ მაგარ მუსიკოსებთან ერთად სცენაზე გამოსულიყავით და გმღერა. დღეს გაქვთ ამის საშუალება. უცბად ორი წელი ყოველდღე თითქმის ერთად მუშაობდით და კი, და ნუ რა თქმა უნდა, ძალიან ბევრ რაღაცა სწავლობთ. მადლობები ვართ ამის ღმერთს და ადამიანებს. და სანამ ამ სიმღერას დავაპრემიერებდეთ, აგემშვიდობებოდეთ საამალო გეგმებზე ორი ოდე სიტყვით. რაც ვიცით უკვე, რაც არის შეიძლება დაგეგმილი. კი ბატონო, ერთი ბოდიში გიქვით. Ну, ალბათ კონცერტებზე ვერ ვისაუბრებთ, იმიტომ რომ არ არის ეს კონცერტები, ეს ფუფუნება აღარ არის. ერთი რაც თავარია და ჩვენ რაც გვიხარია, იმედია რომ ხშირად მოგვიწევთ, იმიტომ რომ მასალა ბევრი გვაქვს. დანი კარგი. უკვე გაკეთებული, აი ესე ვთქვათ, წეგარაზეც ვისაუბრო რომ გაგვიმართლა და ბევრი ვიშრომეთ. შეიძლება შევხვდებით ჯერ სანამ ამოვწურავთ ამ სიმახსი ახლებს და მე კიდე მე ძალიან გამიხარდა და მინდა აღვნიშნო ჩვენ რომ ვიკონტაქტეთ მე და თიკამ Facebook გვერდის მეშვეობით მიხარია ის რომ აი ამდენი მასალა არის რაც თქვენ გაქვთ და ფიქრობ პერიოდულად კი იღბლიანები ხართ მიმედი მაქვს გვესტუმრებით, რატომაც არა, ჩვენი არ დაიდარდოს და ჩემი გადაცემის კარი ყოველთვის ღია თქვენთვის, სიახლეებისთვის და რასთორე ჩემთან ერთად პირველ რიგში თქვენს გულშემატკივრებს, თქვენს მსმენელს გაახარებთ სიახლეებით. მიუხედავად პანდემიისა, ვფიქრობ ამ პერიოდსაც გადაივლის და ყველაფერი ალბათ ჩვეულ რიტმში გაგრძელდება. მიმედი გვაქვს და ერთი სული. მე ვფიქრობ, რომ ყველაფერი მალე ჩაივლის და ისე და ყველაფერი კარგად იქნება.
ხშირად სცენას და მაყურებელს. ხო, იმიტომ რომ ოღონდ ლაივში ესე ვთქვა. ნელია, როცა გენატრება ხო ალბათ სცენა. ძალიან საშინელება რა. და ეხლა ერთადერთი საშუალება არის არ დაიდორდო სტუდიაში, რომ მოდი და იმღერეთ. ჩვენ ვისი ამოვნებთ თქვენი სიმღერის ფონზე და მადლობა კიდევ ერთხელ რომ მოგწადით. მადლობა თქვენ მოწვევით. წარმატებებს გისურვებთ.